მოგესალმებით, მეგობრებო, მე გახლავთ გიორგი გადელია და დღეს მინდა გასწავლოთ სიმღერა „ქარი აიხვეტავს ფოთლებს“. Კარგით, მეტი საჩვენებელი არაფერი ისეთი არ გვაქვს. დავიწყოთ. პირველი აკორდი არის დო მინორი, ანუ C-ემი. მესამე ლაჩი საჩვენებელი თითი ხუთი სიმი. მეოთხეში მეორე სიმი, მეხუთეში მესამე და მეოთხე სიმი. ხუთ სიმს ვაჟღერებთ. მოდით მე ხა ჯერ აკორდებს გეტყვით, ყველა აკორდს გეტყვით და მერე მეტი იგივე მეორდება დავუკრათ. Do minori ეს გითხარით. Შემდეგ აკორდი არის sol minori, ანუ G-ემი. მესამე ლაჩი 6-ივე სიმი, მეხუთეში მეოთხე და მეხუთე სიმი. 6-ივე სიმი. შემდეგ აკორდი არის fa მაჟორი. პირველ ლაჩი არის 6-ივე სიმი, საჩვენებელი თითით მეორეში მესამე სიმი და მესამეში მეოთხე და მეხუთე. ესე. შემდეგ არის re dies მაჟორი. მეხუთე ლაჩი ხუთი სიმი საჩვენებელით, მეექვსე ლაჩი უბრალოდ ბოდიში ხუთი სიმი საჩვენებელით თითით და მერვეში მეორე, მესამე და მეოთხე ან ესე აიღებთ, ან ესეთი პოზიცია გექნებათ, ან ნეკატით ჩატეხავთ და ესე აი. და შემდეგ იგივე რაღაცა, ოღონდ აქ შეგიძლიათ აქ აიღოთ ფა მაჟორი, ანუ შემდეგი მოდის ფა მაჟორი იგივე პოზიციით რაც აქ ავიღეთ, ოღონდ აქეთ მერვე ლაჩი უბრალოდ ხო, მერვე ლაჩი. ბარე და მეათეში მეორე, მესამე და მეოთხე სიმი. ან ესე, ან ესეთი პოზიციით, როგორც წერან განახეთ. ან თუ ამ ფასს ვერ აიღებთ ასე, უბრალოდ ამ აკორდს თუ აიღებთ, აქეთ მოგიწევთ გასრიალება, სლაიდის გაკეთება და ჯობია რომ ესე აიღოთ, ვიდრე აქეთ გადატანაზე იწვალოთ. დო მინორი, სოლ მინორი, ფა მაჟორი. Re dies მაჟორი და აქეთ ასეთი პოზიციით აღებული ფა მაჟორი. ან აქეთ აღებული არ აქვს მნიშვნელობა, როგორც უფრო კომფორტული იქნება თქვენთვის. Minori. Sol minori. Fa majori. Re dies majori. Fa majori. Sol minori. Thank you.
Tamajori. Sul e sari, mă gobrem, mintă, da, am trăit, rugam, uite, arăt ce mi-ar fi, ga, arăt, uite, zare, scrie la chei, da, gazi, uite, uite, ga, uite, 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 uite,